Moga salmabit vurpasa metormete klaselebo ჩვენს ტელესკოლაში დღეს წარმოგიდგენთ წერის სავარჯიშოს. ეს არის სამი ნაწარმოების შემაჯამებელი თხზულება. წინა გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრეთ გალაქტიონ ტაბიძის სამ ლექსზე და შესაძლოა მოგინდათ იმ სამი ლექსის მიხედვით დაგეწერათ თხზულება. ახლა მე გთავაზობთ ჩარჩო მონახაზს როგორ ვაგებთ სამ ნაწარმოებზე დაწერილ თხზულებას. ეს ამგვარი თხზულება ზოგადად არ განსხვავდება სტრუქტურულად ერთ ან ორ ნაწარმოებზე დაწერილი თხზულებისაგან. მთავარი განმასხვავებელი აქ არის თეზისი. აქ ჩვენ უნდა შევქმნათ სამწახნაგა თეზისი. მაგრამ მოდით ამაზე ცოტა გვიან ვისაუბროთ. მაშასადამე, შეგახსენებთ სტრუქტურას არგუმენტირებული თხზულებისათვის. პირველი ნაწილი არის შესავალი. და ამაზე მოგვიანებით ვისაუბრეთ დეტალურად თითოეული ნაწილი რას ნიშნავს. შესავალი მას მოსდევს პირველი არგუმენტი, მას მოსდევს მეორე არგუმენტი, მესამე არგუმენტი და დასკვნა. შესაბამისად გამოგვივიდა ხუთი ნაწილი. შესავალი არის საკითხის წარმოდგენა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ თეზისი სამწახნაგა უნდა იყოს. პირველ არგუმენტში განვიხილავთ სამწახნაგა თეზისში წარმოდგენილი მოსაზრების ახსნას. ანუ სამ ნაწარმოების მიხედვით შედგენილი თეზისში წარმოდგენილი დებულების გამყარებას მაგალითებით და მის განზოგადებას. მეორე არგუმენტი არის შეგახსენებთ კონტრარგუმენტი. ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი თეზისის საპირისპირო დებულება და მასზე ვიმსჯელოთ ჯერ ზოგადად და გავამყაროთ კვლავ მაგალითებით და შემდეგ მესამე არგუმენტში უნდა გავაბათილოთ კონტრარგუმენტში წარმოდგენილი სავარაუდო საპირისპირო დაშვება და ბოლოს დასკვნაში უნდა შევაჯამოთ ეს ყველაფერი. მსჯელობის ეს მეთოდი არის ძალიან ძველი. დღეს შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ ეს ახალი და თანამედროვე სწავლების მიდგომა არის, მაგრამ სინამდვილეში ეს სათავეს იღებს ძველ საბერძნეთში, ეგრეთ წოდებულ რიტორიკულ სკოლებში. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ დღეს. მისი შექმნა არც ისე რთულია სამწახნაგა თეზის გულისხმობ, თუ კი შემდგომ ეტაპებს დავიცავთ. განსაზღვრეთ თქვენი მსჯელობის საკითხი, აირჩიეთ ისეთი თემა, რაც საკამათოა. აუცილებლად უნდა იყოს საკამათო. მე აქ წარმოგიდგენთ ზოგადად ესეთ თემას: დედინაცვლის მიერ კონკიას აღზრდის მეთოდები, მას შეცვალა კონკიას მომავალი. ესეთი საკამათო დებულება რო ვთქვათ, გახსოვთ ხო ზღაპარი კონკია? მოდი გავამახვილოთ ყურადღება მთავარ სათქმელზე. მაგალითად, ა: ოჯახის სიმკაცრემ და ბოროტებამ განსაზღვრა კონკიას ხასიათი, იგი ასეთი კეთილი ვერ იქნებოდა, უფრო განებივრებული რომ ყოფილიყო. ბ: ღარიბი რომ არ ყოფილიყო, არ დასჭირდებოდა ფერიან ათლიას დახმარება და შესაბამისად ვერ იქნებოდა ისეთი მიმზიდველი, რომ უფლისწულის ყურადღება მიეპყრო. და გ: ყოველდღიური მძიმე მუშაობის წყალობით მან შეაყვარა ყველა პაწაწინა არსებას თავი, რისი წყალობითაც უფლისწულმა იგი იპოვნა. მოდით ახლა ეს ყველაფერი შევაერთოთ მიზეზშედეგობრივი კავშირებით ერთ წინადადებად და გამოგვივა ასეთი ვრცელი თეზისი: დედინაცვლის სისასტიკემ ასწავლა კონკიას სიკეთე, ეს არის ჩვენი სამწახნაგა თეზისის პირველი დებულება, სიღარების გამო კი იგი ფერიან ათლიამ არ მიატოვა, ეს არის ჩვენი სამწახნაგა თეზისის მეორე დებულება, ხოლო მძიმე შრომისა და პატარა ცხოველების მიმართ გამოჩენილი ზრუნვის წყალობით უფლისწულმა იგი ადვილად იპოვნა. ეს არის მესამე ნაწილი ამ ჩვენი სამწახნაგა თეზისისა. შესაბამისად, ჩვენ რა ვქენთ? სამი სხვადასხვა დებულება გავაერთიანეთ ერთად და ამას ამ პროცესს ეწოდება სინთეზირება. ჩვენ თეზისი ვაქციეთ საკამათოდ.
და მასში უკვე შევიყვანეთ არგუმენტისთვის დამახასიათებელი თვისება. ჩვენ თეზისშივე გამოვავლინეთ ის თუ რაზე ვიმსჯელებთ მთელი ჩვენი თხზულების მანძილზე. შესაბამისად, გადავიდეთ პირველ არგუმენტზე. ჩვენ პირველ არგუმენტში უნდა მოვიყვანოთ უკვე აი ამ ნაწარმოებიდან თუ ჩვენ თუ კი იმ დავალებას შეასრულებთ გალაქტიონ ტაბიძის ლექსებიდან გამომდინარე, შესაბამისად გალაქტიონ ტაბიძის ლექსებიდან სწორედ თქვენთვის მნიშვნელოვან ციტატებს ამოიღებთ და დაწერთ პირველ არგუმენტს. ხოლო შემდეგ დაუპირისპირებთ მას კონტრარგუმენტს, რომელსაც მესამე არგუმენტში უკვე პირადი გამოცდილებით გააბათილებთ და ბოლოს ყველაფერს ამას შეაჯამებთ. Მოდი ვისაუბროთ თვითონ აი ამ ჩარჩოზე, რასაც ხუთნაწილიანი ესე ეწოდება. შესავალის მიზანი რა არის? შესავალი შეიცავს სამ კომპონენტს. ეს არის მკითხველის ყურადღების მიზიდვა და მას დაახლოებით სამი წინადადებით გამოვეხმიანოს ჩვენს თხზულებაში. მას იგი უნდა შეიცავდეს გარდამავალ წინადადებას, რომელსაც გადავყავართ მესამე ნაწილისკენ შესავლის. ეს არის თეზისი. მასშასადამე მკითხველის ყურადღების მიზიდვა, გარდამავალი წინადადება, თეზისი. მკითხველის ყურადღების მიზიდვა გვაქვს სამ წინადადებიანი, გარდამავალი წინადადება, რა თქმა უნდა, ერთ წინადადებიანია, ხოლო თეზისი ერთი ან ორ წინადადებიანი, აი ამ შემთხვევაში როგორც ჩვენ გვაქვს ორ წინადადებიანი თეზისი. პირველი არგუმენტი. თემატური წინადადება. ერთი მაგალითი. ანალიზი, მეორე მაგალითი, კვლავ ანალიზი, მესამე მაგალითი და რომელიც ძალიან შეაჯამებს მასშასადამე ჩვენს სამწახნაგა თეზისში წარმოდგენილ დებულებას. მასშასადამე პირველი, ანუ მთავარი არგუმენტი გამიზნულია მკითხველს დაუსაბუთოს, რატომ არის თეზისში წარმოდგენილი მსჯელობა, ანუ ავტორის მოსაზრება სწორი. ჩვენ შემთხვევაში მაგალითები ტექსტებიდან უნდა ამოვიღოთ. მაგალითი რამდენიმენაირია. პირველი, ტექსტის პირდაპირი ციტირება. იმ შემთხვევებში, როდესაც ციტატა მცირე ზომისაა და არ გადავტვირთავთ ტექსტს. მეორე, შინაარსის პერიფრაზი. თუ კი ტექსტში არ მოგვეპოვება პირდაპირი ფრაზა, რომლის გამოყენებაც იქნება შესაძლებელი ჩვენი მოსაზრების დასასაბუთებლად, მაგრამ მთელი პასაჟი ან პერსონაჟის საქციელი მიუთითებს, რომ ჩვენი მოსაზრება მართებულია. და მესამე, ეს არის, როდესაც გსურს პერსონაჟის მოქმედების ინტერპრეტაცია. ახლა გადავიდეთ მეორე არგუმენტზე, ანუ კონტრარგუმენტზე. კონტრარგუმენტში ჩვენ სამწახნაგა თეზისის შემთხვევაში კვლავ სამ დებულებიან, სამივეს გამაბათილებელ ვარაუდს წარმოვადგენთ. შესაბამისად, თემატური წინადადება, ანტითეზისი სამწახნაგა უნდა იყოს კვლავ. ანუ სამივე დებულებას უნდა დაუპირისპიროთ. თეზისში წარმოდგენილ სამივე დებულებას უნდა დაუპირისპიროთ სამი ანტიდებულება. და სტრუქტურაც ახაც მსგავსი იქნება. ანუ ეს არის თემატური წინადადება მაგალითებით, ერთი პირველი, მეორე, მესამე მაგალითით. მეორე არგუმენტი მასშასადამე წარმოადგენს კონტრარგუმენტს, სხვა სიტყვებით ანტითეზის. მისი ფუნქციაა მკითხველს შეუქმნა შთაბეჭდილება, რომ საპირისპირო მოსაზრებასაც აქვს არსებობის უფლება. მაგრამ ამ შემთხვევაში ოპონენტს მოუწევს მთავარი არგუმენტის გაბათილება. ამრიგად, კონტრარგუმენტი აუცილებელია სამართლიანი მსჯელობის განცდის შესაქმნელად. მოდით გადავიდეთ ახლა მესამე არგუმენტზე, რომელიც როგორც წეღან აღნიშნე, უნდა იყოს გაბათილება, მისი მიზანია, რომ გააბათილოს კონტრარგუმენტში წარმოდგენილი დებულება და კარგი იქნება, თუ კი გაბათილებისას მოიხმოთ უკვე ჩვენს პირად გამოცდილებას. ჩვენ ახაც ვქმნით მსგავსად პირველი და მეორე არგუმენტებისა თემატურ წინადადებას და წარმოვადგენთ მას, ვამყარებთ მაგალითებით. სასურველია სამი მაგალითით გავამყაროთ. მესამე არგუმენტი საჭიროა მკითხველის დაბნეულობის განსაკარებლად და კონტრარგუმენტში მოყვანილი მსჯელობის გასაბათილებლად. ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ეფექტურია მაგალითი პირადი ცხოვრებიდან, როგორც უკვე აღნიშნა. და ბოლო ეტაპი ჩვენი თხზულებისა, ეს არის დასკვნითი ეტაპი. ჩვენ დაახლოებით 4-6 წინადადებით ვაჯამებთ ყოველივე ზემოთქმულს და ვიმეორებთ თეზისს.
ოღონდ არაპირდაპირ, არამედ პერიფრაზის სახით. Თუკი ეს რჩევები ბუნდოვანი არ იქნება თქვენთვის და თუკი ცდით თქვენს თქვენ ამ დავალების შესრულებას, კარგი იქნება თუკი თქვენს მასწავლებლებს ონლაინ ან რომელიმე სხვა დისტანციური სწავლების რეჟიმში გაუზიარებთ და მიიღებთ მათგან უკვე კონსულტაციას და შენიშვნებს. Თუ არა და შეგიძლია თქვენ თვითონ შეუსწოროთ საკუთარ თავს მოგვიანებით რამდენიმე დღის შემდეგ, როდესაც დაგავიწყდებათ ამ თემის შექმნის პროცესი, ამ ძალიან მნიშვნელოვანია 2-3 დღე მაინც გავიდეს და შემდეგ საკუთარ თავს შეუსწოროთ ეს ცხულება და დაწეროთ მერე მეორე რედაქცია. ამითი მერწმუნეთ, რომ ისწავლეთ სწორედ არგუმენტირებული თხზულების ჩარჩოს და დაახლოებით 4-5 მცდელობის შემდეგ თქვენთვის არგუმენტირებული თხზულება პრობლემა აღარ იქნება. მაგრამ წეღან ვახსენე რიტორიკა. ის რომ ეს ფორმატი მსჯელობისა არ არის ახალი, ამის დასტურად მინდა მოგიყვანოთ არც მეტი არც ნაკლები ვეფხისტყაოსანი. გახსოვთ თავი ავთანდილის საგან დაბნედილი ტარიელის პოლმის შესახებ. გახსოვთ იქ როგორ ამათობენ ავთანდილი და ცხენიდან ჩამოსული გულგადაღიღილი გადახლეჩილი ტარიელი ღირს თუ არა ცხოვრება? გახსოვთ რითი იწყებს ავთანდილი? ჯერ შეაგონებს, თხოვს, რომ ადგეს, რომ ცხოვრებას აქვს აზრი და მოყავს მაგალითი თავისი მოსაზრების გასამყარებლად და იგავით უყვება, რომ ვარდი უეკლოდ განა ვინმეს მოუკრეფიაო? და ტარიელი ამაზე პასუხობს შემდეგი კონტრარგუმენტით. ვარდი თუკი მას მზე არა აქვს, თავისთავად გახმება. ვარდი ვერ იარსებებს მზის გარეშე, ანუ ის გულისხმობს, რომ ნესტანის გარეშე მის ცხოვრებას არა აქვს აზრი. საკმაოდ ძლიერი არგუმენტი მოყავს ტარიელს და ავთანდილი თითქოს გამოუვალ მდგომარეობაშია. თითქოს ჩიხში მოგვაქცია რუსთაველმა აი ამ დებატებში. რა გამოსავალი უნდა შემოგვთავაზოს? ავთანდილი ცოტა პაუზას იღებს ამ შემთხვევაში, ცირეხნიან პაუზას და ევედრება ტარიელს, რომ ეუბნება, რომ კარგი, მართალი ხარ, შენ ცხოვრებას ნამდვილად აზრი არ აქვს, რა თქმა უნდა, უნდა მოუკვდე ძალიან მალე, მაგრამ ერთი სურვილი შემისრულეს, ვიდრე მომკვდარხარ. ძალიან გთხოვ, იქნებ შეჯდე ცხენზე და აიზოლებს მას, მართლაც ცხენზე შეჯდეს. ამ ცხენზე შეჯდომით ტარიელი მოსულიერდება და შემდეგ შეახსენებს ავთანდილი მას, რომ თუკი ვარძებ საუბრობთ ან იმ ნესტანის დანატოვარ ხელსახვევზე, მაშ ცოცხალი ასმათი გამოქვაბულში რო ლოდება, ის უფრო მნიშვნელოვანი არ არის ცოცხალი მაგალითი? ეხლა ჩვენ თემას რო დაუბრუნდეთ, რატო მოვიხმე მე ეს მაგალითები? იმიტომ რომ სწორედ მესამე არგუმენტი გაბათილებაში, როდესაც პირად მოტივაციაზე ვსაუბრობთ, პირადი მაგალითით გაბათილებაზე, ავთანდილმა რო აიძულა ტარიელი, რომ ცხენზე შემჯდარიყო, სწორედ ამითი იგი დააბრუნა სიცოცხლესთან. სწორედ ეს იყო ჩემი მიზანი, რატო მოგიყევით ახლა ეს მაგალითი. კიდევ ერთხელ გადაიკითხეთ ეს ტექსტი, ყოველთვის ვეფხისტყაოსნის წაკითხვა ძალიან წაგვადგება ხოლმე. ახლა კი მინდა დაგემშვიდობოთ საუკეთესო სურვილებით და თუ რამე შეკითხვა გექნებათ, ჩვენ ტელესკოლის Facebook გვერდზე შეგიძლიათ იაქტიოროთ. კარგად ზანდებოდეთ.